Ახალი პრობლემა ქართულში მომავალ კვირას ბანკის ხელმძღვანელობა სასამართლოს მიმართავს და იმ ხელშეკრულებების გაუქმებას მოითხოვს, რომლითაც დროებითმა მართველმა ვლადიმერ უგულავამ 4 ბიზნეს ჯგუფზე 50 მილიონი დოლარის სესხის გაცემის ვალდებულება აიღო. ბანკში ამბობენ, რომ 31 ივლისამდე გასაცემი საკრედიტო თანხა არ გააჩნიათ, რის გამოც ქართულ გაკოტრების საფრთხის ქვეშ დგება. პროცედურების დარღვევით გაფორმებული სასესხო ხელშეკრულებების არშესრულების გამო შესაძლოა ბანკში ეროვნული ბანკის ადმინისტრაციაც შევიდეს. ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზაშვილი დილიდან ქართულშია და შექმნილ პრობლემას სწავლობს. ის უკვე ესაუბრა ბანკის პრეზიდენტ ნოდარ ჯავახიშვილს და ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. თამთა, რას აპირებს ჯავახიშვილი და უფრო კონკრეტულად რა პროცედურები დაირღვა სასესხო ხელშეკრულების გაფორმებისას? დიახ, ქართულ ბანკში შესაძლოა ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. ამის მიზეზი ბანკში შესული დროებითი მმართველის მიერ 4 დეველოპერულ კომპანიასთან გაფორმებული 50 მილიონერი მილიონიანი საკრედიტო ხელშეკრულება არის, რომლის მიხედვითაც რომლის გაცემის შესაძლებლობა ქართულ ბანკს რეალურად არ აქვს. ქართულ ბანკში კონფიდენციალურია ეს ინფორმაცია, თუ რომელ 4 კომპანიასთან გააფორმა ბანკმა ხელშეკრულება, თუმცა აცხადებენ იმას, რომ გაფორმებული ხელშეკრულებები გაფორმებული არის ყველანაირი პროცედურული ნორმების დარღვევით. როგორც ქართულ ბანკის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი აცხადებს, ამ ხელშეკრულების ბათილობას ის სასამართლოში მოითხოვს, თუმცა სასამართლოს სწორი გადაწყვეტილების იმედი მას არ გააჩნია. მოსულისთვის მათ ესეთი სტრატეგია ჰქონდათ. უნდა შეექმნათ ამ დანაშაულებრივი გადაწყვეტილებისთვის რესურსები, შესაბამისი ამისთვის უნდა კიდე ერთი დანაშაული ჩაედინათ, ანუ უნდა გაეყიდათ ჯერ ბანკის მომგებიანი აქტივები სხვა ბანკებისთვის გადაეყიდათ, რასაკვირველია დისკონტით და სერიოზული ზარალით ბანკისთვის, შექმნიდნენ რესურსს და ამ რესურსით დააფინანსებდნენ აი ამ 50 მილიარდს და ბანკს გახდიდნენ არალიკვიდურს, დაარღვევინებდნენ ყველა ნორმატივს. მაგრამ ეს ორივე ვერ მოასწრეს. ჩვენ შევეცდებით აღვზრდა სისხლის სამართლის საქმეებიც, თუ კი ამას რამე შედეგი შეიძლება დღევანდელ საქართველოში მოყვეს. შეგახსენებთ, რომ ხელშეკრულება, რომლის მიხედვით ბანკი ვალდებულია 50 მილიონი დოლარი გასცეს, ვლადიმერ უგულავას 2-კვირიანი მართველობის დროს გაფორმდა. ბანკში აცხადებენ, რომ ის არასწორი ნაბიჯები, რომელიც ამ 2 კვირის განმავლობაში გადაიდგა, თავიდანვე ემსახურებოდა ქართულ ბანკის ლიკვიდაციას და ქართულ ბანკში ეროვნული ბანკის ადმინისტრაციის შემოსვლას. ქართულ ბანკში შექმნილ ახალ პრობლემაზე თამთა გაზაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.